საქართველოს ხელისუფლების ყველანაირი მცდელობა და ხელგაშლილობა, რომ დაუახლოვდეს რუსეთს, რა თქმა უნდა, შესაძლებელია გახდეს მიზეზი დასანქცირდნენ საქართველოს აეროპორტები, მაშინ როდესაც ისინი უწევენ ტექნიკურ დახმარებას რუსულ ავიაკომპანიებს, ვინც დაფრინავს ანექსირებულ ყირიმში, ვინც არ არის ტექნიკურ, რომელიც არ არის ტექნიკურად გამართული და ყველაზე მნიშვნელოვანი, ვინც აქცირებულია უკრაინის და სხვა დასავლური ქვეყნების მიერ. Უფრო მეტით, საქართველოს მოქალაქეები ღარიბდებიან და რუსეთის მოქალაქეები მდიდრდებიან. რაც გულისხმობს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეებს ცხოვრება უჯირდებათ, ხოლო რუსეთის მოქალაქეებს საქართველოში, რა თქმა უნდა, ყველანაირი კომფორტი ექნებათ. ეს გულისხმობს მათ შორის ფრენებს, რომელიც ქართულმა ოცნებამ გამოიყენა მორიგი სპეკულაციისთვის, რომ არსებობს 1 მილიონი ქართველი რუსეთში. 1 მილიონი ქართველი და ეთნიკურად ქართველი არ არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ძვირფასია 120.000-მდეა ჩვენი თანამოქალაქეების რაოდენობა რუსეთში, უფრო მეტიც ოკუპირებულ ქვეყანაში არ შეიძლება დასანქცირებული კომპანიები და რუსული კომპანიები დაფრინავდნენ. ეს იყო წინასწარ შეთანხმებული ინსტრუქცია რუსული ხელისუფლებისა და საქართველოს ხელისუფლებებს შორის. მათ შორის ეს იყო ინსტრუქცია გაცემული საქართველოს ხელისუფლების და ნებართვები საქართველოს ხელისუფლების მიერ ზუსტად ამ კომპანიის მიმართ, რომელმაც გადაწყვიტა, რომ მოემსახუროს რუსულ ავიაკომპანიებს და ეს კომპანია, რა თქმა უნდა, ისევე როგორც აეროპორტები, ძალიან დიდი ალბათობით შესაძლებელია სანქციების ქვეშ მოხვდნენ, იმიტომ რომ ტავი არის საერთაშორისო მაღალი რეპუტაციის მქონე კომპანია და როგორც ჩანს, მათ არ სურთ სანქციების პაკეტში მოყოლა და ისედაც ეს არ არის მხოლოდ საქართველოში არ ემსახურებიან, მხოლოდ და არ არიან მენეჯმენტში აეროპორტების, ანუ პირდაპირ არის სქემა შეთანხმებული ხელისუფლებებს შორის და შემდეგ უკვე კერძო კომპანიას შორის, რომელიც, რა თქმა უნდა, დაკავშირებულია ბატონ გაიაშვილთან, რომელმაც გუშინ გაავრცელა ძალიან მძიმე შეურაცხყოფელი განცხადება საქართველოს ეროვნული ინტერესებისთვის და საქართველოს მოქალაქეებისთვის. ამიტომ ხაზს უსვავ, ნებისმიერ შემთხვევაში აზიმუტით ფრენა არ არის უსაფრთხო. Georgian Airways-ის ფრენები ევროპის მიმართულებით სავარაუდოდ აღარ განხორციელდება, იმიტომ რომ დიდი შანსია, რომ ასევე ევროპის აეროპორტებმა არ მიიღონ ის ავიაკომპანია ევროპის დედაქალაქებში, ვინც დაფრინავს მოსკოვში. და მესამე, საქართველოს მოქალაქეებს შეიძლება ძალიან დიდი პრობლემა შეექმნათ, მათ შორის ევროპისკენ გადაადგილებაზე და კიდევ უფრო გაღარიბდნენ რუსეთის მოქალაქეების გამდიდრების ხარჯზე. ეხლა ყველას ეს გაცილებით უფრო იცით რა, თქვენ იცით, რომ გააქტიურდა რუსეთის მხრიდან მათ შორის რკინიგზის თემა, გააქტიურებულია საელჩოს გახსნის თემა, ანუ დიპლომატიური კავშირების ბოლომდე აღდგენის თემა და გააქტიურებული შესაძლებელი იყოს ახალი სატრანსპორტო დერეფნების სქემა, რომელზეც ძალიან დიდი ხანია რუსეთის ფედერაცია საუბრობს. ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს, რომ ჩვენი ქვეყნის ანექსია, ოკუპაცია გრძელდება და კიდევ იმას ნიშნავს, რომ რუსეთის მოქალაქეები გაცილებით უფრო კომფორტულად და მდიდრულად იცხოვრებენ საქართველოში, ვიდრე საქართველოს მოქალაქეები. ამერიკის შეერთებული შტატები, რა თქმა უნდა, არ დარდება რუსეთის ფედერაციასთან და ეს არის ცნობილი ყველა ცივილიზებული მოქალაქისთვის. რა თქმა უნდა, რუსეთის ფედერაციაში საქართველოს მოქალაქეების გადინება რეალურად ძალიან იშვიათად ხდება, იმიტომ რომ ყველა მიდის ევროპაში სამუშაოდ და ამერიკის შეერთებულ შტატებში და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს ფრენები იმას კი არ უწყობს ხელს, რომ ჩვენი მოქალაქეები წავიდნენ იქ და მოინახულონ ნათესავები. არა, ძალიან დაბალია მათი პროცენტი. ეს ფრენები ხელს უწყობს, რომ რუსეთის მოქალაქეები ჩამოვიდნენ, გამდიდრდნენ, იცხოვრონ, ფასები გაიზარდოს ბინებზე ფასები და საქართველოს მოქალაქეები კიდევ უფრო გაყარიბდნენ. მე ვფიქრობ, რომ და თქვენ იცით, რომ მე მესმის ჩემი კოლეგების, როდესაც მათ კონსენსუსისთვის და სწორედ ამ საკითხის შესასრულებლად ხარი დაუჭირეს ომბუდსმენის კანდიდატურას, მე ჩემი პოზიცია ვთქვი, რომ ძალიან მძიმე დღე იყო, ეს იყო რუსული კანონმდებლობის მიღების დღე და სამწუხაროდ ნებისმიერი საკითხის კონსენსუსი გამორიცხული იქნებოდა. ამიტომ კარგი იქნებოდა და კარგი იქნება თუ ჩვენ ამ რეკომენდაციას სრულფასოვნად შესრულებულად ჩაგვიტყვის ევროკომისია. ყოველ შემთხვევაში ევროკომისიის მოსაზრებები ჯერჯერობით არ ვიცით და იქნება შუალედური დასკვნა. Ბატონო, ჩემი შეფასება არის ის, რომ კარგი იქნებოდა თუ ფართო კონსენსუსით იქნებოდა, ხარს დაუჭერდა ყველა ოპოზიციონერი წარმომადგენელი, მაგრამ ასევე მე ვიმედოვნებ, რომ ეს ჩაითვლება სრულად შესრულებულად ევროკომისიის მიერ, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ დღე იყო ძალიან მძიმე და ამ სიტუაციაში ძალიან მძიმე იყო ნებისმიერი კონსენსუსის მიღწევა. ჩვენ გვექნება რამდენიმე წუთში განცხადება ოპოზიციის იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრებთან დაკავშირებით. ჩვენ მათ შევთავაზებთ და თქვენ იცით, ჩემი შეთავაზება ეს იყო სამუშაო ჯგუფზე, როდესაც მე ვუთხარი ბატონ ოხანაშვილს და ასევე შეთავაზება მქონდა ბატონ დინარაძესთან, რომ ჩვენ მოვალთ ჩვენი 5 კანდიდატურით იუსტიციის უმაღლესი არამოსამართლე წევრების, შეგხვდებით, ჩვენ გვაჩვენეთ თქვენი 5 კანდიდატურა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაპირებთ, რომ რეალურად რაღაც ხელების გადაგრეხვის პრინციპით იმოქმედოთ და შემდეგ ის ადამიანები, ვინც შეიძლება ოპოზიციის კანდიდატები იყვნენ, ესე მივიღდოთ საჯირგნად იგივე პროპაგანდას. ამიტომ ჩვენ ღიად თავაზობთ კონსულტაციებს, მათ შორის კანდიდატების განხილვის კონტექსტში, რაზეც უარი გითხრა ქართულმა ოცნებამ. ამიტომ მე მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე წუთში იგეგმება სწორედ ოპოზიციის ბრიფინგი ამასთან დაკავშირებით. Ჩვენ გამოვრიცხავთ იმას, რომ ოპოზიციამ ცალმხრივად შეასრულოს ვალდებულება და ცალმხრივად იყოს კონსენსუსის რეჟიმში. ჩვენ გვსურს შემდეგი, რომ 5 კანდიდატს ჩვენ წარუდგენთ, მოგონთ მათი კანდიდატების და მათი მოსაზრებებით მოვისმინოთ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში გამოდის, რომ ისინი ოპოზიციის მიერ წარდგენილ კანდიდატებზე ნებისმიერი სახის ისტორიას დაატრიალებენ, რომელიც უნდათ დაიწყებენ ამ ადამიანების გაშავებას და რეალურად რა თქმა უნდა ამ ადამიანების უბრალოდ კონსენსუსის სახე არ მიეცემა და სწორედ ამისთვის ჭირდებათ მათ ოპოზიციის მიერ წარდგენილი კანდიდატები წინასწარ. ამიტომ ჩვენ ვეუბნებით, რომ თქვენ მოგვეცით თქვენი 5 კანდიდატურა, ჩვენ მოგცემთ ჩვენს 5 კანდიდატურას, შევთანხმდებით ოპოზიცია და შეთანხმებულები ვართ უკვე და ოღონდ ეს როგორ უნდა მოხდეს, ეს ვერ მოხდება დერეფნებში, ეს უნდა მოხდეს რა თქმა უნდა პოლიტიკურ კონსულტაციებზე. ერთი პოლიტიკური კონსულტაცია თქვენ იცით, რომ იყო შარშან, შევთანხმდით, რომ შემდეგ იქნებოდა კიდე პოლიტიკური კონსულტაციები, მაგრამ ამის შემდეგ ჩემი შეთავაზება იყო გუშინ, როგორც გითხარით, სამუშაო ჯგუფზე, მაგრამ გუშინ უარი გითხრეს. ამიტომ ამასთან დაკავშირებით დღეს გვექნება ჩვენ განცხადება ზუსტად ოპოზიციას. ამოვწუროთ იუსტიციის საბჭო. არა, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმა არის პირდაპირ ევრორეკომენდაცია და ვენეციის კომისია. ანუ სასამართლოების ნაწილში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმა არის გაფორმებული როგორც კლანური მმართველობის შემცირება, კორპორატივიზმის შემცირება და პოლიტიკური მიუკერძოებლობის კიდევ უფრო წარმოჩენა, რაც რეალურად არის მთავარი ამოსავალი ქვაკუთხედი ვენეციის კომისიის და 12 რეკომენდაციიდან ერთ-ერთის. ამიტომ კონტექსტი, რომ კონსენსუსის ნაწილით, ანუ 90 ხმით უნდა არჩეული იყოს არამოსამართლე წევრები, გულისხმობს იმას, რომ კლანური მმართველობას აღარ ქონდეს ისეთი ძლიერი პოზიციები და ეს არის დამოუკიდებლობისკენ, სასამართლოს დამოუკიდებლობისკენ მიმართული ნაბიჯით, რომ ჩვენ ყველა ვხვდებით, რომ მაგალითად ჩემი მოსაზრებით ამ სასამართლო სისტემას ამ მდგომარეობაში უბრალოდ არავითარი ობიექტური გადაწყვეტილება არ შეუძლია, მაგრამ ეხლა ევრორეკომენდაციისთვის შესასრულებლად აუცილებელია 90 ხმით აირჩეს კონსენსუსით არამოსამართლე 5 იუსტიციის საბჭოს წევრი. ჩვენ ამას თავაზობთ ქართულ ოცნებას, ჩვენ ვეუბნებით, რომ ჩვენ წარმოგიდგენთ კანდიდატურებს და ჩვენ წარმოგვიდგინეთ, შევთანხმდეთ და კონსენსუსი არსებობდეს. მაგრამ მათ როგორც ჩანს და გუშინაც ულტიმატუმის რეჟიმში გადაწყვიტეს მოქმედება, რაც რეალურად არის ობსტრუქციის ნაწილი ზუსტად კანდიდატის სტატუსის შესრულების გზაზე. დიდი ხანია კითხულობთ. ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით არის ცნობილი. ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი, რა თქმა უნდა, რეკომენდაციების შესრულებაში, იმიტომ რომ თავისუფალი არჩევნები და საარჩევნო გარემო სამართლიანი და თავისუფალი არის ზუსტად ის, რაც რეალურად ჭირდება ევროკომისიას იმისთვის, რომ ერთ-ერთი რეკომენდაცია ჩაითვალოს შესრულებულად, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გვესმოდეს, რომ აქამდეც ქართული ოცნების დაქვემდებარებაში იყო ცენტრალური საარჩევნო კომისია, უბრალოდ ეხლა ისინი მეტნაკლებად შიშის რეჟიმში არიან 24 საპარლამენტო არჩევნების წინ და არჩევნებისთვის, რა თქმა უნდა, ამიტომ გადაწყვეტას ბოლომდე გააფორმონ ეს ქაღალდაც. შესაბამისად, ეს გადაწყვეტილება არ ემსახურება ზუსტად ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღებას. ვინ არ გაუშვეს? არ ვიცი, წუხوار ძალიან თუ არ გაუშვეს, რა შეიძლება სხვა თქვა, არ ვიცი. ვერ გეტყვით, უბრალოდ გართულებულია ხოლმე, თქვენ იცით, რომ რაღაცა გზაობადიანი პროცედურებია, განსაკუთრებით კოვიდის შემდეგ, ყველა ქვეყნის საკონსულოში ეს ხდება, ამიტომ მე ვერ გეტყვით, რა იყო მიზეზი, მართლა არ ვიცი, მაგრამ რა ვიცი, წუხوار თუ არ გაუშვეს, იმედია წავლენ და იმღერებენ, იმიტომ რომ ძალიან კარგები არიან და კარგი ახალგაზრდები არიან.